რეზონანსული საქმე, რომელშიც ექს-პრეზიდენტი და 4 ყოფილი მაღალჩინოსანია ბრალდებული 2007 წლის 7 ნოემბერი მაშინდელი გაერთიანებული ოპოზიციის მიერ ორგანიზებული აქციის დარბევით დაიწყო და ტელეკომპანია იმედში სპეცდანიშნულების რაზმის შეჭრითა და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებით დასრულდა. ძალის გამოყენების შედეგად დაშავდა ასეულობით ადამიანი, მათ შორის იყვნენ იმდროინდელი ოპოზიციის ლიდერები, ყოფილი სახალხო დამცველი და ჟურნალისტები. დარბეული აქციის ორგანიზატორები მაშინდელი ხელისუფლების პირველ პირთა პასუხისგებაში მიცემას მოსალოდნელ, მაგრამ დაგვიანებულ ნაბიჯად აფასებენ, თუმცა ყოფილი მმართველი გუნდი პოზიციას დღესაც არ ცვლის და ისევ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაზე აკეთებს აქცენტს. 7 ნოემბრის მოვლენების ქრონიკა და შეფასებები 7 წლის შემდეგ სალომე ქოქიაშვილის რეპორტაჟში. დილა 7 საათზე, როდესაც თავს დაგვესხნენ ეს მანქურთები, 50 მოშიმშილე ვიყავით პარლამენტის წინ. ისინი, ვინც მაშინ მოშიმშილეთა შორის იყვნენ, იხსენებენ, რომ დარბევის პირველი ტალღიდან სულ ცოტა ხანში რუსთაველის გამზირი ორად გაიყო. ბარიკადების ერთ მხარეს მოქალაქეები იყვნენ, მეორე მხარეს სამართალდამცველები, თუმცა ბარიკადებმა დიდხანს ვერ გაძლეს. სპეცრაზმმა მალევე მოქმედების კიდევ ერთი ბრძანება მიიღო. მოქმედებაში ცოცხალ ძალასთან ერთად მაშინ ტექნიკაც მოვიდა. ხელკეტები, რეზინის თვრიები, აკუსტიკური თოფები, წყლის ჭავლი და ცრემლსადენი აირი. მხარეები ამ დრომდე ისევ კამათობენ თემაზე, ჰქონდა თუ არა ყოფილ ხელისუფლებას ამ იარაღის კანონით გამოყენების უფლება მომიტინგეების დაშლისას. მით უმეტეს მაშინ, როცა დარბევის პირველი ტალღის შემდგომ საავადმყოფოები დაშავებულებით გაივსო. სამედიცინო დაწესებულებებში გადაჰყავდათ როგორც რიგითი მომიტინგეები, ისე ჟურნალისტები და მაშინდელი ოპოზიციის ლიდერები. ალექსანდროვის ბაღიდან, ყველა მხრიდან აი ყვითელი ლაბადები მახსოვს, ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანები, რომლებიც გადმოვიდნენ. ის რაც ხდებოდა იმ წუთებში, იმ საათებში, თბილისში ამას ადამიანები არ გააკეთებდნენ. მერე იყო უკვე აი ეს ოპერაცია თავის სპეცრაზმებით და სპეცტექნიკით და გაზით და ტყვიებით. ყველაზე მძიმე იყო რიყე, რა თქმა უნდა, როდესაც პრაქტიკულად დაგვახჩეს. რიყეზე 7 ნოემბრის შუა დღეს დარბეული მომიტინგეები იკრიბებოდნენ, თუმცა იმ ადგილას, რომელიც მაშინ თავშესაფრად უნდა ქცეულიყო, რუსთაველის გამზირის სცენარი განმეორდა. მალე სამართალდამცველები იქაც გამოჩნდნენ იდენტური ბრძანებითა და იდენტური იარაღით. ეს იყო რაღაც სასტიკი, რაღაც უმოწყალო მოპყრობა საკუთარი მოსახლეობის მიმართ. მონაწილეობდა ამაში თავდაცვის ნაწილები, რაც იყო ჩემის აზრით სრულიად აღმაშფოთებელი და სერიოზულად კანონდარღვევა. დღის ბოლოს, როცა მომიტინგეთა დაშლა რიყეზე დასრულებული იყო, 7 ნოემბრის ისტორიაში გაჩნდა კიდევ ერთი დრო, საღამოს წრის ნახევარი და კიდევ ერთი ადგილი, ტელეკომპანია იმედი, რომელიც მაშინ ბიზნესმენ ბადრი პატარკაციშვილს ეკუთვნოდა. დამყარეს და იარაღები დაგვადეს. ეზოდან დაწყებული შეტევა მალე შენობაში გაგრძელდა. სპეცრაზმი შევიდა სტუდიებშიც, საიდანაც ტელეკომპანია პირდაპირ ეთერში მაუწყებლობდა. ეთერში ვარ, თუმცა სტუმრები მოვიდნენ. ამ ეთერიდან 7 წლის შემდგომაც გიორგი თარგამაძე პოლიტიკურ დანაშაულზე საუბრობს და მზად არის გამოძიებას ჩვენება კიდევ ერთხელ მისცეს. დარბევა ტელეიმედის და მაუწყებლობის შეწყვეტა, რა თქმა უნდა, ეს როგორც მონაწილეთათვის იყო ძალიან მძიმე და ბევრი დაზარალებული აღმოჩნდა ამის გამო, ფსიქოლოგიურად ძალიან მძიმედ გადასატანი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ეს იყო სამართლებრივი ნორმების აშკარა დაარღვევა ყველა თვალსაზრისით. რა ხდებოდა 7 ნოემბერს ბარიკადების მეორე მხარეს? ისინი, ვინც მაშინ გადაწყვეტილებებს იღებდნენ, საუბრობდნენ სახელმწიფო გადატრიალებაზე. ცდილობენ, რომ გადატრიალებამდე მიიყვანონ ეს ქვეყანა, რაც სამართალდამცველებს მადლობას უხდიდნენ საფრთხის თავიდან აცილებისთვის. თქვენ ხართ გმირები, ბიჭებო, თქვენ შემოგევლეთ მე. თქვენ ხართ გმირები. და სახელმწიფო ინტერესებს ყველაზე მაღლა აყენებდნენ. ჩვენ შეგვიძლია ხმამაღლა ვთქვათ, რომ ქართული საზოგადოება შედგა და ქართული სახელმწიფო შედგა. შემდგარი სახელმწიფოს მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარე დღეს მოვლენებს უკვე განსხვავებულად აფასებს, დანაშაულის ნიშნებზე საუბრობს და მზად არის გამოძიების შეკითხვებს უპასუხოს. ძალის გამოყენება, გადამეტებული ძალა ყოველთვის არის დანაშაული და სწორედ ეს უნდა დაადგინოს გამოძიებამ და საბოლოო ვერდიქტი გამოიტანოს სასამართლომ. სამაგიეროდ მაშინდელი გადაწყვეტილების ისტორიაში დღესაც დარწმუნებულნი არიან ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ მიტინგის დაშლა გარდაუვალი და ლეგიტიმური იყო და გეგმილი სახელმწიფო გადატრიალების თავიდან ასაცილებლად. მე მგონი ცნობილია საზოგადოებისთვის ძალიან კარგად, რომ ნოემბრის დღეებში 2007 წელს ჰქონდა ადგილი ღიამცდელობას ოლიგარქისაც, გარდაცვლილი ოლიგარქის მხრიდან სახელმწიფო გადატრიალების, მათ შორის ძალადობრივი მეთოდებით. დანაშაული თუ ლეგიტიმური თავდაცვა, ამ დღის მთავარი მოთამაშეები ერთ და მეორე მხარეს თემაზე ისევ კამათობენ. თუმცა ფაქტია, რომ ამ მოვლენებში ციფრი 7 გადამწყვეტი აღმოჩნდა. 2007 წლის 7 ნოემბრის დილის 7 საათზე დაწყებულ დარბევაში ზუსტად 7 წლის შემდეგ მოქმედმა მმართველობამ ყოფილი მმართველი
მმართველობის დანაშაული დაინახა.